ჩემი და მაგის ძმები იყვნენ ომის მონაწილე და მამა ჩემს პატრონს ჩემი სულელას პატრონს ჩემი იბრძოლა ფაშისტებთან და მოიგო ის ომი. თქვენ სამხედრო გზა ირჩიეთ ხო ესეა? მე აი სამხედრო საბჭოთა კავშირის დროს ვიყავი ვიცე-პოლკოვნიკი საქართველოს ჯარში როსევეთში პოლკოვნიკი ვარ და ამ ცხოვრებაში სანამდის ცოცხალი ვარ აქ მოვალ. ისო მამა თქვენი მონაწილეობდა ომში, ალბათ გადაწყვეტა ხო ამა თქვენი არჩევანი გაგოზე გავლენა მოახდინა. ეხლა განახებ ჩავიდე დივიზიაში. ესეც გადაწყვეტა. ჩვენ ვინც ვართ აღძილები საბჭოთა კავშირის დროს, ჩვენ ამას წამსეგ, რომ ფაშიზმი იყო საშინელება და ჩვენ მოვიგეთ. მე რო ყოფილიყავ მაშინ ახალგაზრდა, მეც აი მამა ჩემის და აი მამა ჩემი და თავის ძმა. ომში ხო? მე ვარ ბარათ ღებრიშვილი. ვლადიმერ ღებრიშვილი. აი ქანი შინაგანთა საქმეთა მინისტრის მაგი არის ჩემი ძმის ვიდაშვილი შვილი რა. და ეს ბაფთა გიორგი ეს ბაფთა რას ნიშნავს? ბანტი არის, ეგ არის აი ფაშისტების გამარჯვების იმის სანიშნებელი. მაშინ იყო ზაპაბედუ მედალი გამოუშვა სტალინმა, ზაპაბედუ ნად გერმანი და იყო გიორგევსკი ისა ბანტი. პეტრე ბაგრატიონსაც ჰქონდა ეგეთი ბანტი რო იცოდი. ბოროდინოს ძორის მიერს. ან ეს საიდან მომდინარეობს ეს? ანუ სათავე საიდან იღებს? ეგ აი 1812 წელში ხო, მაგრამ პირველად მაგი უფრო ადრე გამოიწვია. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ რუსეთის აგენტები და მომხრეები. არა, ჩვენ პროსტე ადამიანურად ჩვენი საბჭოთა კავშირის დროს უკვე ერთად წავდა გვიყვარს. და ჩვენ თუ მე რო სწავლობდი რუსეთში, სამხედრო სასწავლებელი დავამთავრე ახალგაზრდობა. აი ესე მატარებდნენ ხელებს. აი ესე. და მე ზახდნენ არა სახელით, მე და შვილიონე. და შვილიონე.